თული მედია ელოდება საქართველოს პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის საგანგებო განცხადებას, რომელიც ჩატარებულ არჩევნებს შეეხება. გიორგი კვირიკაშვილი გააკეთებს საკუთარ შეფასებას და მას ელოდებიან ჟურნალისტები. წუთი-წუძე დაიწყება ეს ბრიფინგი, თქვენ უკვე ხედავთ კადრში ტრიბუნას, საიდანაც ქვეყნის პრემიერი გააკეთებს საკუთარ პირველ მიმართვას არჩევნების მოგების და საკონსტიტუციო უმრავლესობის ხელში აღების შემდეგ. მანამდე კი გეტყვით, გახსენებთ უბრალოდ, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა გუშინ საბოლოოდ ხელში აიღო ქართულმა ოცნებამ. 27 მანდატით შევიდა ნაციონალური მოძრაობა, ხოლო 6 მანდატით პატრიოტთა ალიანსი და ცოტა ხნის წინ ლეიბორისტების ლიდერმა გააკეთა საგანგებო მოწოდება. ვინც თავს თვლის ნამდვილ ოპოზიციად, უარი უნდა თქვან მანდატებზე. წინ გველოდება ურთულესი ბრძოლის პერიოდი. მოუწოდებთ ყველას, ვინც თავს თვლის ნამდვილ ოპოზიციად, უარი თქვან მანდატებზე. ეს არის ნათელაშვილის განცხადება. ვინ იტყვის უარს, ნახავთ ახლა კი გიორგი კვირიკაშვილი პირველი ბრიფინგით არჩევნების მოგებაში. მინდა ყველას მოგილოცოთ საპარლამენტო არჩევნების წარმატებით დასრულება. დღეს ჩვენს ქვეყანაში გაიმარჯვა დემოკრატიამ. ეს არის ქართველი ხალხის, ქართული სახელმწიფოს გამარჯვება. ჩვენმა ქვეყანამ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა წინ უკეთესი მომავლისკენ, განვითარებისა და კეთილდღეობისკენ. ყველა შეფასებით 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები იყო სამართლიანი, თავისუფალი, გამჭვირვალე და დემოკრატიული. დიდი მადლობა იმ მაღალი ნდობისთვის, რომელიც ჩვენს პოლიტიკურ გუნდს გამოუცხადეთ. ეს პირადად ჩემთვის და ქართული ოცნებისთვის, ჩვენი გუნდის ყველა წევრისთვის არის უდიდესი პასუხისგებლობა. მე მჯერა, რომ ჩვენ ღირსეულად გავართმევთ თავს ამ მოვალეობებს და ქვეყანას განვითარების სრულიად ახალ ეტაპზე გადავიყვანთ. ქართული ოცნების მხარდაჭერით თქვენ ხმა მიეცით თავისუფლებას, სტაბილურობას, ჩვენი ქვეყნის სწრაფ განვითარებას და ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. ამ არჩევანის პოზიტიური შედეგები აუცილებლად აისახება ყოველი თქვენგანის ცხოვრების პირობების გაუმჯობესებაზე. მადლობას გიხდით ყველას ასეთი ერთგულებისთვის. ჩვენმა ხალხმა გამოავლინა მაღალი სამოქალაქო კულტურა. პირნათად მოიხადა საკუთარი მოქალაქეობრივი ვალი. მე პატივს ვცემ თითოეული ადამიანის თავისუფალ არჩევანს, იმის მიუხედავად, რომელ პოლიტიკურ ძალას მისცა ხმა. მთავარია, რომ ჩვენ ყველა მეთად შევძელით საქართველოს უახლეს ისტორიაში ყველაზე დემოკრატიული საპარლამენტო არჩევნების ჩატარება და ეს არის უდიდესი წინგადადგმული ნაბიჯი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საერთაშორისო და ადგილობრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციებს არჩევნების მონიტორინგში ჩართულობისათვის. მადლობა მედიას, ჟურნალისტებს, რომლებიც აშუქებდნენ პროცესებს. ჩვენი ხალხის გადაწყვეტილებით ქართულმა ოცნებამ მიიღო საკონსტიტუციო უმრავლესობა. ჩვენ ამ მანდატს გამოვიყენებთ იმისათვის, რომ აღარავის მიეცეს შესაძლებლობა, რომ კონსტიტუცია რომელიმე ერთ პოლიტიკურ ძალას მოარგოს. ქართული ოცნებისთვის საკონსტიტუციო უმრავლესობა ნიშნავს კიდევ უფრო მეტ პასუხისმგებლობას ჩვენი ხალხის წინაშე. რაც მეტია ხალხის ნდობა, მით უფრო მომთხოვნია საზოგადოება ხელისუფლების მიმართ. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი და ამბიციური გეგმები, რომელიც განათლების სისტემის არსებით გაუმჯობესებაზე, ქვეყნის სწრაფ ეკონომიკურ და ინფრასტრუქტურულ განვითარებაზე, თითოეული მოქალაქის კეთილდღეობაზეა ორიენტირებული. დიახ, დღეიდან იწყება აღშენებლობის სრულიად ახალი ეტაპი საქართველოში და ჩვენ მზად ვართ ქვეყნის წინსვლისთვის გადამწყვეტი ნაბიჯები გადავდგათ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას დემოკრატიის ტესტის ჩაბარებას და ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის გამარჯვებას. დიდი მადლობა. აშასე დემოკრატიის ტესტი ჩაბარებულად გამოაცხადა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა. ამ პირველზე უკვე ბიზნეს კონტრაქტის დროა ბექაბაციკაძე ემზადება თქვენთან შესახვედრა. ძალიან საინტერესო სტუმარი უზის სტუდიაში. უკვე ვხედავ, მე მას ბოდიშს მოუხდი გადაცილებისთვის, თუმცა საპატიო მიზეზით ერთმანეთს ხვდებით 4 დროებით.